მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო ქართველებო. Მე ამაყივარ თქვენთან ერთად რომ ამდენი შევიკრიბეთ დღეს და მთელ სოფლიოს ვაჩვენეთ. სადღაც საქართველო, ეს არის საქართველო. Და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. დღევანდელი დღე უკრაინის სოლიდარობას ეძღვნება. Დღეს ერთი წელი გავიდა რუსული ტერორისტული სახელმწიფოს მიერ უკრაინაზე მასშტაბური თავდასხმიდან. Და აქედან მოგესალმებით უკრაინა ბრძოლას თავისუფლებისთვის, ერთიანობისთვის და გამარჯვებისთვის. Სლავა უკრაინე! აქ შეკრებილი ადამიანების სახელით, ყველა პატრიოტი ვესალმო უკრაინის გმირ პრეზიდენტს, ვოლოდიმერ ზელენსკის, გმირი ხალხის იმ გმირ პრეზიდენტს, რომელმაც მტრების ჟინაზე არათუ სამი დღით შეაკავა რუსული ურდო, რუსული ბოროტების მანქანა, არამედ უკვე მთელი 365 დღეა წარმატებით ანადგურებს მას. Და ამით გადაარჩინა მთელი ცივილიზებული სამყარო, გადაგვარჩინა ჩვენ, გადაარჩინა ჩვენი სამშობლო საქართველოს და სრული ოკუპაციისგან. ჩანეული პრეზიდენტე, პანე ზელენსკი, ვიე პერშიმ კოლოსომ ვილნოვო სვიტო უბორბი სროსისკოვი ნიჩესიო, ნაში უკრაინსკი ბრატი და სესტრი, Gruzia poruci s vami, Sakartvelo poruci s vami, Sakartvelo tven dan dgas, tven tven dan dgavar, e tven erdiani vart amosulis petebashi. Ovol dhe gvimkiceben, rom turme, am siketisa da borotebis, da pirispirebashi unda viqot chumat, unda vi davimalot shirpebshi. Turme ar unda visaobrot rom Ruseti mteria, Ruseti okupantia, Turme გამოსავალია თვალი დავხუჭოთ იმაზე, რომ ჩვენი ძირძველი კუთხეები, აფხაზეთი და სამაჩობლო, ერთის მიერ, მინდა მიმართო ყველა ამ ვაი ქართველს.